სადაც დარჩენა 60 მოუნდებათ. Ხევსურეთში არტ ფესტივალი დასრულდა. Ორი კვირის განმავლობაში მწერლების, პოეტების, მხატვრებისა და მოქანდაკეების შემოქმედება სოფელმა ჩირდილმა უმასპინძლა. Ძმები არაბულები, რომლებიც სოფელ ჩირდილში გაიზარდნენ, მამაკვების ნასახლარზე მეგობრებთან ერთად დაბრუნდნენ და ფესტივალი დააფუძნეს, რომელიც ჩილდირში უკვე მესამედ გაიმართა. თათია ბუხრაშვილის რეპორტაჟი ჩირდილიდან. Ნეტავ შეიძლებოდეს ხორცი წაიყარო ტანიდან, როგორც ტალავარი და სული ზემოთ დატოვო. ნეტავ შეიძლებოდეს ჩამოქცეული სახლის ბანი მარტო კაცის ხელით მთელდებოდეს და იტკეპნებოდეს. ნეტავ შეიძლებოდეს ამ ბანზე ბალღები დარბოდნენ და კვამლი ამოდიოდეს. ნეტავ შეიძლებოდეს ისეთი გუბეების დაშრობა შიგ ჩაწვლა რომ არ გჭირდებოდეს. ნეტავ შეიძლებოდეს სიკვდილი წინ გეჯდეს, არაყს ასმევდე და ბალღის სიცილს ასმენინებდე. არაგვის ხეობაში პირაქეთა ხევსურეთის სოფელი ჩირდილი, რომელიც ზღვის დონიდან 1350 მეტრზე მდებარეობს, მოსახლეობისგან 90-იან წლებში დაიცალა. გაუკაცრიელებული სოფლის დუმილს დღეს მხოლოდ ერთი ოჯახის ყოველდღიურობა არღვევს. ზაფხულის მიწურულს არაბულების ოჯახმა ხევსურეთის მთების შემოქმედებით სივრცედ უკვე მესამე დაქცია. შარშან თუ მონაწილეობდა მხოლოდ მწერლები და მხატვრები, წელს უკვე აქ არიან მოქანდაკეები, მუსიკოსები, არქიტექტორები, რომლებიც ორი კვირის მანძილზე ცხოვრობდნენ ამ სოფელში, კარვებში მუშაობდნენ, ქმნიდნენ როგორც მხატვრულ ტექსტებს, ლიტერატურ ტექსტებს, ასევე იქნებოდა ფერწერული ტილოები, ასევე სხვადასხვა ინსტალაციები. მე ვგრძნობ შენს პულსაციას და იმას, რომ ამ პატარა სოფელმა ქართველი მწერლები და პოეტები ორი კვირის განმავლობაში ქალაქს მოწყვიტა და ხევსურეთში შეკრიბა. პოეზიამ და მწერლობამ ცოტა ხნით ქალაქიდან მთებში გადაინაცვლა. მაყურებელმა კი ადგილი მინდორში სახელდახელოდ მოწყობილ სცენასთან დაიკავა. ის ოდიოდა და იჯდა შოთა. ადგილი არის ძალიან ლამაზი და მშვიდი და ძალიან კარგი ინსპირაციის საშუალებას თუ წყაროს იძლევა. არტ ფესტივალზე წარმოდგენილმა არტისტებმა ბუნებაში სრული თავისუფლება იგრძნეს. არც ექსპერიმენტებს მოერიდნენ და საინტერესო ნამუშევრები შექმნეს. რადგან ვიმყოფებით ხევსურეთში, თავის კულტურით და ტრადიციით უნიკალური ადგილია და ვიფიქეთო, შეგვექნა ფარი სიმბოლურად და ხმლები მეტალში. ხალხური რეწვა, ტრადიციული და თანამედროვე მუსიკა, მხატვრობა და ხევსურული სამზარეულო. გუდამაყრის ქედის აღმოსავლეთ კალთაზე მდებარე სოფელი ჩირდილი და არტ ფესტივალი ერთი წლით დაემშვიდობა ვიზიტორებს. გამოშვებაში რეკლამის როა, რამდენიმე წუთში ისევ ეთერში ვართ.